Da wollt ihr, ne? თამაშია წალანჯიხის კურს. სახში ვთამაშობდით, აუცილებლად უნდა მოგვეგო, მოვიგეთ. Ну, იოლ თამაში გამოვიდა, კონდა მომენტები. ბევრი გოლი გავიტანეთ, მადლობა ბიჭებს. მოვიგეთ მეოთხე თამაში უკვე მოვიგეთ. და დიდი ანგარიშებით ვიგოთ. კარგი განწყობაზე არის გუნდი. წინ მივიწოთ ნელა. და ამის მერე ვთამაშობთ ხონში. ხონში ძალ აუცილებლად უნდა მოვიგოთ, ორი ტურია დარჩენილი და სავარაუდოდ ორივეს მოვიგოთ. ბიჭები ყველაფერს გავაკეთეთ მაგას. ძალიან კაი თამაში იყო და ყველაფერი გავაკეთე ბიჭებმა იმისთვის რომ მოგვეკონა ალბათ ეს სეზონი სუმოგებების ჩატარდება და ბიჭები კარგ ფორმაში ვარ და ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის რომ გავიმარჯვოთ.